ვინ მიატოვა ჩვენი სამხედროებიო. ბატონმა სააკაშვილმა მიატოვა ჩვენი სამხედროები. ის რის შესახებაც ახლა მთავრობის მეთაური საუბრობს, საზოგადოებამ კარგად იცის. თუმცა პარლამენტის ტრიბუნიდან პრემიერ-მინისტრმა აგვისტოს ომის მოვლენების უტყუარი ფაქტები ნაციონალურ მოძრაობას კიდევ ერთხელ შეახსენა. დევი ჭანკუტაძის კითხვის საპასუხოდ ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ 2008 წელს მაშინდელი პრეზიდენტის არასწორმა მენეჯმენტმა ქვეყანას ტერიტორიები დააკარგვინა. სააკაშვილის პარტია კი საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას და სტაბილურობას საფრთხეს მაშინაც უქმნიდა და ახლაც უქმნის. ის ქაოსი და ის უბედურება განუკითხაობა რაც ხდებოდა ომში იყო სწორედ სააკაშვილი და მისი პოლიტიკური ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობა. მე ერთში გახსენებთ მეგობრებო, თქვენ თუ გასწვდით ცნობილი ფაქტები 9 აგვისტო უშიშროების საბჭოს ხდომა და ვხედავთ ალბათ არაფრთხეზე მდგომარეობაში ნარკოტიკული საშუალებებით სავარაუდოდ ზემოქმედების ქვეშ მყოფ სამარცხვინო ადამიანს, რომელიც ღლიცინებდა მაშინ, როცა ჩვენი გმირი სამხედროები იქ იღუპებოდნენ. თქვენ ხართ საფრთხე ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების და ჩვენი ქვეყნის სტაბილურობის. რატომ ჩატოვეს ქართველი დაზვერვის ოფიცრები ციმბირის ციხეებში? ირაკლი ღარიბაშვილმა ხელისუფლების მიერ მიტოვებული გმირი ოფიცრების შესახებაც ისაუბრა. მათი პატიმრობიდან დახსნა მხოლოდ მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც მმართველობის სადავეები ქართულმა ოცნებამ გადაიბარა. რუსეთის ფედერაციაში პრემიერი ამ ვაჟბატონმა და ქალბატონებმა ჩატოვეს ჩვენი გმირი ოფიცრები. 2012 წელს წარმოიდგინეთ რა მდგომარეობაში იყვნენ ისინი 2008 წლიდან 12 წლამდე. გმირები ჩვენი ჩატოვეს უპატრონოდ აბსოლუტურად. უმძიმეს პირობებში, ციმბირის ციხეებში იყვნენ ისინი გადასახლებული. ერთი წუთი რა. მე ფაქტებით გელაპარაკებით. 2015 წლის ბოლოს პირადად მე მქონდა მოლაპარაკება ვაწარმოე. იმ დროს de facto მოგლეთ ხელისუფლებასთან მივახცეთ შეთანხმებას, რომ სრულად იქნა გამოშვებული ყველა პატიმარი ჩვენი თანამოქალაქე, მათ შორის ჩვენი ოფიცრები, სოხუმის ციხიდან, რომელსაც ჰქონდა მისჯილი 19, 20, 22 წელიწადი და 4 პატიმარი ცხინვალის საპატიმროებიდან. ჯამში 14 ადამიანი. კითხვა რომ გაქვთ, მე რა გავაკეთე? აი მე ეს გავაკეთე. თქვენ რა გააკეთეთ? თქვენ ჩატოვეთ ჩვენი გმირი ოფიცრები რუსეთში, სოხუმში და ცხინვალში. ირაკლი ღარიბაშვილმა ნაციონალური მოძრაობა რუსული ინტერესების გატარებაშიც დაადანაშაულა. გაიხსენა ის მოღალატეობრივი რეზოლუცია, რომელიც საბრძოლო მოქმედებების დაწყებაში პასუხისმგებლობას საქართველოს აკისრებდა და რომელსაც სააკაშვილის რეჟიმმა ხელი მოაწერა. არასოდეს არ გამიკეთებია თქვენგან განსხვავებით. სახელმწიფოს წინააღმდეგ რაიმე ნაბეჯი არ გადამიდგავს, რაც დააზიანებდა იმ დროს, იმ მომენტში, იმ კონკრეტულ მომენტში ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. აი ეს არის მთავარი. თქვენ ვერ დაიცავთ ჩვენს მოსახლეობას და ვერ დაიცავით და ვერ დაიცავთ. და თქვენ იყავით ხელისუფლებაში 9 წელი თუ 8 წელი, დაანგრიეთ ეს ქვეყანა, დაკარგეთ ტერიტორიები, ახლა გაჩუმდით. რომ ჩააბარეთ რუსეთს 20% ტერიტორიების, ეგ არის გამბედაობა. ეგ არის გამბედაობა. ომის შემდეგ ამ ხალხმა მოაწერა ხელი კაპიტულანტურ, ანტისახელმწიფო, ანტიეროვნულ რეზოლუციას. სადაც წერენ ესენი რომ ჩვენმა ქვეყანამ დაიწყო ომიო, გაეცით პასუხი მოსახლეობას. რატომ გადაეცით სტრატეგიული ობიექტები რუსეთს აგვისტოს ომის შემდეგ? მთავრობის მეთაურთან სპეკულაციების მცდელობა ნაციონალური მოძრაობის ყველა წარმომადგენელს ჰქონდა, თუმცა სათითაოდ ყველამ შესაბამისი პასუხი და მხილება მიიღო. ბატონო ირაკლი, აი აქ არის 30,000 ლარი, დამრგვალებულია თქვენი ერთი თვის ხელფასი, დამრგვალებულია. ყოველდღიურად 1003 ლარს იღებდი თქვენსავე დეკლარაციაში გაქვთ მითითებული. 8 წლის წინ რასაც მისვამდით, აი ნურსას დონეზე ხარ დასული რა, ნურსა ნადირაშვილის დონეზე ხარ დასული, რა კითხვას მისვამდით, იგივე კითხვას მე გეპასუხებ ძალიან მარტივად, რომ მე თქვენგან გასხოვებით ჩვენი ქვეყნისთვის არც ერთი კაპიკი არ მომიპარია. მე მთელი ცხოვრება მუშაობდი კერძო სექტორში, მუშაობდი ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, მე თუ რამეს მივახციე მხოლოდ ჩემი შრომით. პოლიტიკურ ოპონირებაში განადგურებული ხელისუფლების ოპონენტები ცხადია პრემიერის პასუხებით უკმაყოფილოები არიან. უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ მთავრობის მეთაურმა ყველა შეკითხვას ამომწურავი პასუხი გასცა. წლიური ანგარიში ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებს დაეთმო. ოპოზიცია კი პოპულიზმით იყო დაკავებული. საერთოდ არაფერი, აი როგორ აგიხსნათ, ეს იყო მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის და 9 წლის იგივე, ასე ვთქვათ,
მინიშნება ძახილი და ცოტა ამაზრზენი და ძალიან უხერხული ლექსიკა. ეს იყო საკმაოდ მაღალი დონის, არათუ საკმაოდ მაღალი დონის, არამედ უზადოდ წარმოდგენილი ანგარიში ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ. ოპოზიციას მე შთაბეჭდილება გამიჩნდა, რომ საკუთრივ დოკუმენტის წაკითხული არ ქონდა და ყველანაირად ეცადნენ, რომ რამენადაც გადაეზარდათ პროცესი რაღაცა კინკლაობის პროცესში. ნაცმოძრაობის სტილი იყო ჩვეული, მათ საგნობრივი არაფერი კითხვები არ ქონდათ, ნაცმოძრაობა დაცლილია პოლიტიკური ინტელექტისგან. ამ შემთხვევაში მხოლოდ გამართლებული უსაგნო შეურაცხყოფელი კითხვები და წამოძახილები. პრემიერ-მინისტრი მეათე მოწვევის პარლამენტში წლიური ანგარიშით პირველად მივიდა. მთავრობის მეთაურის მოსმენა 28 ივნისს რიგგარეშე სესიაზე გაგრძელდება. დეპუტატები სიტყვით გამოსხმებით ისარგებლებენ, რის შემდეგაც ირაკლი ღარიბაშვილი პარლამენტს შემაჯამებელი დასკვნითი სიტყვით მიმართავს.